Amșobas vizcăbit cartul este vizina sarcinilor. Şehodrit Kutaishi majoritari deputat obisnă merubis candidate psarat genen virda pe reterșiu tabtuan sebas. Voge salmebit, ce mă imerlebo, ce mă cutaturebo, mi-e salmebit Sakartvelos premier-ministru Baton Gheorghi Gaharias, mi-e salmebit Adgilobri Heli Suplebas, meupe, voge salmebit, mi-e salmebit Sasuli Europei Reps, Ahal Gazdeps, Oela Taobis Adamians, Ruliat Sakartvelos Kutaisidan. Ce am tu izalian, didi pativia, am didevul Kalakshi, Sakutar Kalakse, Kutheze, și cu arebuli, Adamianebis inașe țaurzge. Kutaisi, tavis tavși, uamrau saganzur sitevs, razec zalian ditxans șeguizliam visaubrot. Tumca, pirada cem tuis, Kutaisi, hovel tuis, ihoda ikneba kartuli, sulizda, kulturis, ertertim tavari, centri, čuenskue ganaș. Amistui, șoreul istoriași, romar cavidet, Sakmarisia gavixenot galaktionis da cisperi qanzelebits. Am didi adamianebis, romlebits soret ak. Am kuchebshi daabijebnen, chveni mshoblebis, bebiebis, babuebis. Gverdit stavlobnen, matan ertat izdebodnen, emzadebodnen Sakartvelos istoriashi sakutari sakhelebis okros asoebit chatserisatvis. Soret am saotsar kalaks zarmoadgens is didi kartvelebi. Vin umnișnolovanesi roli și asrules ჩვენი ქვეყნის კულტურისა და განათლების სფეროს განვითარებისათვის. Ამ ფონზე მით უმეტეს იმის გათვალისწინებით, რომ სწორედ აქ მდებარეობდა ჩვენი ერისთვის ფუნდამენტური მნიშვნელობის მქონე საგანმანათლებლო დაწესებულება გელათის აკადემია, სულაც არ არის შემთხვევითი, რომ ჩვენი პარტიის დამფუძნებლის ბიძინა ივანიშვილისა და მისი ოჯახის უმსხვილესი ინვესტიციით, Kutaisis საერთაშორისო უნივერსიტეტის გრანდიოზული პროექტი ხორციელდება. Პროექტის საერთო ჯამური ღირებულება მილიარდ ლარს შეადგენს. Ბუნებრივია, რომ ასეთი პროექტის განხორციელება ეს არამხოლოდ Kutaisisთვის, არამხოლოდ ამ რეგიონისთვის, არამედ ჩვენი ქვეყნისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს მოგცემს შესაძლებლობას ის პოტენციალი, რომელიც ამ ქალაქს აქვს, მაქსიმალურად ავითვისოთ. Kutaisi, თავმოყრილი იქნებიან საუკეთესო ახალგაზრდები მთელი ქვეყნიდან და Kutaisi განათლება მიღებული ახალგაზრდები სხვა სიმაღლეზე აიყვანენ ჩვენი ქვეყნის განვითარებას. Kutaisi დაიბრუნებს საქართველოს ინტელექტუალური და კულტურული დედაქალაქის ისტორიულ ფუნქციას. Მე აღარ მოუყვები და აღარ დავიწყები იმის მოყოლას, თუ რამდენი რამ გაკეთდა ბოლო წლების განმავლობაში, მას შემდეგ რაც ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო მოვიდა ხელისუფლებაში. Რამდენი გზა დაიგო, რამდენად უფრო სწრაფად შენდება შემოვლითი ავტომაგისტრალი და ასე შემდეგ. Არც იმას მოვერიდები, რომ გითხრათ, რომ Kutaisi, როგორც მთელ ქვეყანას, წინ ძალიან ბევრი გამოწვევა უდგას. Ჩვენ, რა თქმა უნდა, არ გვიჭირს საუბარი იმაზე, რომ ვთქვათ და ყველას უთხრათ, რომ ქვეყანაში არსებობს გამოწვევები. Zustat vicit, rom, tuit mahofilebis upleba, am kweganashi heli suplebas araux, da arcek neba manam sana, merti mokalakes, ert mokalakes mainz, ucir sta ert ojax mainz, aux schorebis elementaruli, pirobebi dasak mahofilebeli. Rogorc githarit, samcuharot, jerkidev, rogorc Kutaisi, rogorc imeretis regionshi, chuensk kweganashi arsebobs, gamotsoebebi, magram, khoela peri ari shedarebiti. Მე არ მიყვარს წარსულზე საუბარი, არ მიყვარს ვისაუბრო რა ხდებოდა წინა ხელისუფლების პირობებში, მაგრამ მინდა უბრალოდ მაგალითები მოვიყვანო მხოლოდ და მხოლოდ შედარებისთვის. რა ხდებოდა, როგორ იყო და რა არის დღეს და რა გვინდა, საით მივდივართ, როგორი საქართველო გვინდა ავაშენოთ. Ამისთვის, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია გავიხსენოთ, თუ რა ხდებოდა წინა წლების განმავლობაში. Რა თქმა უნდა, ჩვენ ყველა მიმართულებით გვაქვს მნიშვნელოვანი გადადგმული ნაბიჯები, მაგრამ ამით არ უნდა დავკმაყოფილდეთ. Როგორც გითხარით, გვაქვს გამოწვევები და მე დარწმუნებული ვარ,
ჩვენ ამ გამოწვევებს ერთიანი ძალისხმევით შევძლებთ ღირსეულად უპასუხოთ მომდევნო წლების განმავლობაში. Მაგრამ აქაც მნიშვნელოვანია ჩვენი ერთობა, როგორც ეს 2012 წლიდან მოყოლებული. Ყველა არჩევნების დროს, ყველა პრობლემების მოგვარების დროს, ყველა წარმატების დროს მნიშვნელოვანი იყო ერთობა და ახლაც მომდევნო საპარლამენტო არჩევნებში მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ვიყოთ ერთად. Ჩვენ ძალიან ძლიერები ვართ. Ჩვენი ერთობით ჩვენ ძალიან ბევრჯერ დავამტკიცეთ თუ რისი გაკეთება შეგვიძლია და ახლაც 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებში, რომელიც 31 ოქტომბერს გაიმართება, დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ერთად გავიმარჯვებთ, ერთად საქართველოს წარმატებისთვის. Ახლა მინდა სიტყვა გადავცე ჩვენი გუნდის ერთ-ერთ გამორჩეულ ლიდერს, საქართველოს პრემიერ-მინისტრ ბატონ გიორგი გახარიას. გთხოვთ ბატონო გიორგი. მოგესალმებით ქუთაისელებო. Პირველ რიგში მინდა დავიწყო მადლობით. Იმ მადლობით, რომელიც გამოც ჩვენ ყველანი დღეს ერთად აქ ვართ, აი ესე წყნარად მშვიდად ვსაუბრობთ ქვეყნის მომავალზე და ჩემი მადლობა პირველ რიგში უკავშირდება იმ დიდ მოქალაქეობრივ პასუხისმგებლობას, რომელიც ქუთაისმა და იმერლება გამოავლინეს ამ ბოლო 5-7 თვის განმავლობაში. მე ძალიან კარგად მესმის რამხელა პრობლემა და რამხელა ცვლილებები თითოეული ჩვენგანის ცხოვრებაში შემოიტანა ამ პანდემიამ. ძალიან კარგად მესმის, რას ნიშნავს ქუთაისში ერთ ცალკე აღებულ 32 სკოლაში ინფიცირების ამხელა რაოდენობა. ძალიან კარგად მესმის ეს. Რას ნიშნავს გადადებული სწავლა ბავშვებისთვის. რამხელა დისკომფორტია ეს მშობლებისთვის, მაგრამ ყველამ ერთად უნდა ვიცოდეთ, რომ ჩვენ დღეს ვიბრძვით პირველ რიგში ჩვენი მოქალაქეების, ჩვენი ნათესავების, მეზობლების, მშობლების, შვილების ჯანმრთელობისთვის და ასევე ვიბრძვით იმისთვის, რომ ჩვენ ყველამ ერთად ქვეყნის ეკონომიკური აღირძინება სწრაფად დავიწყოთ და სამუშაო ადგილები კი არ დავკარგოთ, კიდევ უფრო მეტი შევქმნათ. და ის წყნარი მშვიდი დამოკიდებულება, რომლითაც ქუთაისმა, იმერეთმა აი ამ ბოლო განსაკუთრებით გამოწვევების პირობებში გაიარა, ამისთვის მინდა მადლობა გადაგიხადოთ. საერთოდ ქართველებს გვახასიათებს განსაცდელში, კრიზისებში გაერთიანება. საერთოდ ერთიანობაზე ლაპარაკი, რა თქმა უნდა, უაღრესად ბუნებრივია აი აქედან ქუთაისიდან. ქუთაისიდან, რომელიც არის საქართველოს მეორე დედაქალაქი. ქუთაისიდან, რომელიც არის ევროპაში მეხუთე უძველესი ქალაქი. ქუთაისიდან, რომელიც არის დავით აღმაშენებლის ქალაქი, ქუთაისიდან, სადაც დავით აღმაშენებელი 1099 წელს ეკურთხა მეფედ, და ქუთაისიდან, რა თქმა უნდა, რომელიც არის ჩვენი ქვეყნის, საქართველოს ერთიანობის და სიძლიერის სიმბოლო. ეს ერთიანობა არის ის, რამაც ჩვენ უნდა მიგვიყვანოს გამარჯვებამდე. და ეს არ არის გამარჯვება არჩევნებში. მე არ საუბრობ ახლა არჩევნებზე ამ კონკრეტულ შემთხვევაში. მე ვსაუბრობ იმაზე, რამაც უნდა მიგვიყვანოს ეკონომიკურად ძლიერ, სამართლიან, განათლებულ ევროპულ საქართველომდე და ამაზე ლაპარაკი ქუთაისში არის ყველაზე ბუნებრივი. ჩვენ როდესაც საუბრობთ, რომ არ გვინდა ლაპარაკი კახიმას თქვა წარსულზე, არ გვინდა, იმიტომ რომ არავის არ ვეჯიბრებით და არ გვინდა არავის შევედაროთ. ჩვენ ჩვენი გასაკეთებელი გვაქვს ძალიან ბევრი და წყნარად მშვიდად ამას ვაკეთებთ, დარწმუნებული ვართ, რომ თითოეული ჩვენი მოქალაქე ამას ხედავს და თითოეული ჩვენი მოქალაქე ამას შეაფასებს. მიუხედავად ამ განსაცდელისა, რომელშიც არა მარტო საქართველოა, არამედ მთელი მსოფლიოა, არც ერთი წუთით, არც ერთი წამით სისტემური ინფრასტრუქტურული სამუშაოები ქვეყანაში არ შეჩერებულა. უნდა გავითვალისწინოთ, მეგობრებო, რომ ჩვენ ქვეყანა დაგხვდა ისეთ დღეში, სადაც ელემენტარული სასმელი წყლის, სკოლის, ბაღის, გზის პრობლემები იყო. მიუხედავად იმისა, რომ ვიღაცას ეგონა, რომ თურმე შეიძლება ქალაქს, რომლის ისტორიაც ითვლება ძველი წელთაღრიცხვის 13 საუკუნიდან, ფუნქცია ვინმემ შეზძინოს, ამ ფუნქცია ვინმემ წაართვას, ეს უბრალოდ ქუთაისის შემთხვევაში შეუძლებელია. აქ ამ ქალაქში ისტორიის დრო გაჩერებულია, იმიტომ რომ არადისობას უფევს აქ. ამიტომ, როდესაც ჩვენ საუბრობთ ხვალინდელ დღეზე, უნდა ვიყოთ ძალიან კონკრეტულები და უნდა გქონდეს კონკრეტული გეგმა, რომელზე ჩვენ მზად ვართ ვისაუბროთ. მარტივ რამეს გეტყვით. რიკოთის უღელტეხილი. რიკოთის უღელტეხილი არის ის, რაც დასავლეთ და აღმოსავლეთ საქართველოს, თბილის და ქუთაის შეაერთებს ისე ინფრასტრუქტურულად, რომ ხარისხობრივად შეცვლის საქართველოს ქვეყნის განვითარების სისწრაფეს ყველა განზომილებით.
ეს იქნება თითოეული ჩვენი მოქალაქისთვის უდიდესი სარგებელი, ეს იქნება ეკონომიკისთვის უდიდესი სარგებელი. Წარმოიდგინეთ, რომ დღეს რიკოთის უღელტეხილზე უკვე მიმდინარეობს სამუშაოები 99 გვირაბი და 53 ხიდი. Უაღრესად ურთულესი საინჟინრო სამუშაოები, რომელიც ამ რეგიონში არ ჩატარებულა ჯერ. ქუთაისის შემოვლითი გზა. ზემო იმერეთი რაჭის დამაკავშირებელი გზა. ყველაფერს თავი რო დავანებოთ. არ მინდა უკვე გაკეთებულზე საუბარი, მაგრამ ქუთაისის წყალმომარაგება, რომელიც ივლისში გაეშვა, 200,000-მა ქუთაისელმა ოჯახმა პირველად ისტორიაში 24 საათიანი წყალმომარაგება იგრძნო რა არის. Და აი ასეთ მდგომარეობაში, რომელიც კიდე ბევრია გასაკეთებელი, უამრავი საქმეა გასაკეთებელი და დასასრულებელი იმისთვის, რომ ქვეყანას დაემსგავსოს და ქუთაისი იყოს ისეთი კომფორტული საცხოვრებლად, როგორც იმსახურებს. Და ვიღაცას გონია, რომ ასეთ პირობებში რაღაცა ფუნქციან შეძინა ქალაქს, ან რაღაცა ფუნქციას წაართმევს ქუთაისს. Რა თქმა უნდა, ჩვენ ყველამ უნდა ვიცოდეთ, რომ ჩვენი ძირითადი მიზანი ყოველთვის იქნება ადამიანი. Ჩვენ როდესაც საუბრობთ ხვალინდელ დღეზე, ვგულისხმობთ იმას, რომ სახელმწიფოს პირველადი მოვალეობა, აუცილებლობა, პირველადი ფუნქცია, სერვისები გვესმის, რომ ეს არის ბავშვი, ეს არის ჩვენი ახალგაზრდობა და რა თქმა უნდა ჩვენი ღვაწლმოსილი მოხუცები. ყველაზე აუცილებელი სასიკეთო პირობები ბავშვებითვის ჩვენ უნდა შევქმნათ, ამას ვაკეთებთ ბაღიდან დაწყებული, სკოლით გაგრძელებული. ჩვენი ღვაწლმოსილი მოხუცები, რომლების პენსიის გაზრდა, არ გაზრდა, ყოველთვის პოლიტიკური სპეკულაციების საგანი იყო. ჩვენ ბოლოს და ბოლოს შევძელით ის, რომ კანონმდებლობის დონეზე შევიტანეთ საკანონმდებლო ცვლილებები, რომლებიც უბრალოდ გარანტიას აძლევს მოხუცებულებს, რომ მათი პენსია ყოველწლიურად გაიზრდება. ყველაფერს თავი რო დავანებოთ, მასწავლებლები, ჩვენი პოლიციელები, ჩვენი ექიმები, ეს ის საბაზისო ინფრასტრუქტურაა, რომლითაც სახელმწიფო ეხმარება, ემსახურება თავის მოქალაქეებს. Და რა თქმა უნდა, ეს ის ადამიანები არიან, რომლებსაც ჩვენ ყოველთვის გვერდით უდეგით და დაუდგებით. ეს ძალიან კარგად გამოჩნდა ამ პანდემიის პერიოდშიც, როდესაც ყველას ხო გვესმის, რომ სახელმწიფოს აქვს შეზღუდული ვალდებულებები. სამწუხაროდ ჯერ კიდე არა ვართ მდიდარი სახელმწიფო, რომ შეგვეძლოს ხარჯოთ იმდენი, რამდენიც გვინდა. როდესაც გაქვს უაღრესად მძიმე არჩევანი, სოციალურად დაეხმარო შენს მოქალაქეს პანდემიის დროს, თუ ააშენო გზა, ან დაეხმარო გლეხს, რომ გახდეს ფერმერი, მევენახეს, რომ მოიყვანოს ყურძენი და ასე შემდგომ. Რა თქმა უნდა, ეს არის რთული არჩევანი და ეს ის არჩევანია, რომელსაც ჩვენ ყველანი ერთად ვაკეთებთ. მაგრამ აქ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ თითოეული ჩვენი ნაბიჯი, თითოეული ჩვენი გეგმა განპირობებული იქნება მხოლოდ და მხოლოდ ერთი მიზნით, რომ ჩვენ საბოლოოდ უნდა გავხდეთ ძლიერი ეკონომიკურად, სამართლიანი, ევროპული და განათლებული სახელმწიფო და ეს ყველაფერი უნდა გავაკეთოთ ერთად. Მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ამ გამოწვევებს ყველანი ერთად უპასუხეთ. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ყველანი ერთად მას შემდგომ, რაც მივახცევთ ამ მიზანს, მივაკაკუნებთ და შევაბიჯებთ იმ დიდ ევროპულ ოჯახში, სადაც ჩვენი ადგილი ყოველთვის იყო ისტორიულად. ამიტომ მინდა გითხრათ, რომ არა ცალკეული პარტიის ინტერესიდან გამომდინარე, არამედ ქვეყნის ინტერესიდან გამომდინარე, დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ამ ბრძოლაშიც გავიმარჯვებთ, სამართლიან ბრძოლაშიც. Და მინდა თითოეულ თქვენგანს, თითოეულ საქართველოს მოქალაქეს, თითოეულ ქუთაისელს გამარჯვება გისურვოთ და გამარჯვება არა ჩვენს გამო, თითოეული ჩვენგანის გამო, არამედ გამარჯვება ქვეყნის გამო. გამარჯვებას გისურვოთ. მადლობა ბატონო გიორგი. დღევანდელი ჩვენი შეხვედრის მიზეზი, მიზანი, მე მგონი, ყველან ძალიან კარგად ვიცით. დღეს გვინდა წარმოგიდგინოთ ორი ადამიანი, რომელიც ქუთაისლების ღირსებას დაიცავს, ერთი ადამიანი საქართველოს უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში და მეორე თქვენიცით, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების მიმართულებით ასევე მერის არჩევნები ჩატარდება. მე მინდა ახლა წარმოგიდგინოთ ზაზა ლომინაძე, ადამიანი, რომელიც დაიბადა ქუთაისში, გაიზარდა ქუთაისში. მან ძალიან კარგად იცის ყველა ის პრობლემა, ყველა ის გამოწვევა, რომელიც აწუხებს ამ ქალაქს. მე საუბრის დასაწყისში ვსაუბრობდი ერთობაზე და ერთიანობის მნიშვნელობაზე და აქაც მინდა გავიმეორე, რომ მარტო ზაზა, რა თქმა უნდა, ვერაფერს ვერ გახდება.
რა თქმა უნდა, მარტო ვერ გაუნკლავდება იმ გამოწვევებს, იმ პრობლემებს, მარტო ვერ გაიმარჯვებს, მარტო ვერ დაეხმარება იმ ადამიანებს, ვისაც დღეს ყველაზე მეტად ჭირდება ჩვენი თანადგომა და მხარდაჭერა. ამისთვის მნიშვნელოვანია ძლიერი გუნდი, ამისთვის მნიშვნელოვანია ჩვენი ერთობა. Და მე დარწმუნებული ვარ, ამ სიძლიერით, ამ ერთობით ჩვენ 31 ოქტომბერს აუცილებლად ვიზეიმებ და აუცილებლად გავიმარჯვებთ. გთხოვთ, მინდა გთხოვო ზაზა ლომინაძეს. მოგესალმებით. მოგესალმებით ამ საზოგადოებას. მივესალმები ჩვენს პრემიერ-მინისტრს ბატონ გიორგი გახარიას, ჩვენი გუნდის ლიდერებს, მეუფეო ძვირფასო საეკლესიო საზოგადოება. ჩემო საყვარელო ქუთაისლებო, მე ამაყი ვარ დღეს რომ დგავარ აქ თქვენთან ერთად და მაქვს უფლება ვიყო წარმოდგენილი ქუთაისის მაჟორიტარ კანდიდატად საქართველოს პარლამენტში. ჩემთვის, როგორც ქუთაისელისთვის, მნიშვნელოვანია რომ მე ამ ბრძოლაში თქვენთან, ჩემს ქუთაისელებთან, ჩემს პარტია ქართულოცნებასთან ერთად შევდივარ და აუცილებლად 31 ოქტომბერს თქვენთან ერთად გავიმარჯვებთ ამ არჩევნებში. მინდა გითხრათ, რომ პარტია ქართული ოცნების ხელისუფლებამ ჩვენს ქალაქში უმნიშვნელოვანესი ინფრასტრუქტურული და სოციალური საგანმანათლებლო პროექტები განახორციელა და მკაფიოდ გამოიკვეთა ჩვენი ქალაქის როგორც საგანმანათლებლო ცენტრის მნიშვნელობა. ამის მაგალითია ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი, რომელმაც პირველი სტუდენტები უკვე მიიღო. მინდა გითხრათ, რომ ზუსტად ეს არის მაჩვენებელი იმისა და საწინდარი გარანტი, რომ ქუთაისი გელათის აკადემიის მემკვიდრეობის ღირსეულად გააგრძელებს. მე ექიმი ვარ, გულის ექიმი, როგორც ხოლმე ამბობთ თქვენ, და მე ძალიან კარგად ვიცი გზა თქვენი გულებისკენ. ჩვენ ერთად ყოველდღიურად ხვდებით ერთმანეთს, უსმენთ ერთმანეთის გულისცემას და ქალაქის გულისცემას. და მინდა დაგაჯეროთ და გითხრათ, რომ ამას აუცილებლად გავაგრძელებთ ჩემს პარლამენტში არჩევნების შემდეგაც. ჩვენი ქალაქი საუკუნეების მანძილზე იყო და არის დონორი მთელი ქვეყნის, ხელოვნების, განათლების, მეცნიერების და კულტურის სფეროში. მინდა მივესალმო ყველა ამ სფეროს წარმომადგენელს, რომელმაც დღეს აქ ჩვენთან ერთად ბრძანდებით. მივესალმები ჩვენ სპორტსმენებს, ქუთაისელ გამოჩენილ სპორტსმენებს, რომლებიც ოლიმპიური, მსოფლიოს და ევროპის ჩემპიონები არიან. და მინდა მომავალი წარმატებები უსურვო მათ. და თანაც მიმართო და უთხრა, რომ ქართული სპორტის მხარდაჭერა ჩვენი გუნდის და ჩემს მიერ მომავალშიც აუცილებლად უპირობოდ გაგრძელდება. მინდა მივესალმო ჩვენს ახალგაზრდებს, განათლებული, გონიერი, პრინციპული, უკომპრომისო თაობა და მათი ენერგია ჩვენი ქალაქის განვითარებისთვის მაქსიმალურად უნდა გამოვიყენოთ. მნიშვნელოვანი იქნება ქუთაისისთვის 2021 წელი, რადგან ევროპის საბჭოს ტურისტული და კულტურული მარშრუტების რიგით მე-11 საერთაშორისო ფორუმი ქუთაისი უმასპინძლებს და მინდა მოგილოცოთ ქუთაისელებო აი ეს დიდი წარმატება. ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდან სოფლიოს 30-მდე ქალაქში სრულდება პირდაპირი ავიაფრენები, რაც მნიშვნელოვან უწყობს ხელს ტურიზმის განვითარებას ჩვენს რეგიონში. ასევე მნიშვნელოვანია ადრონული თერაპიის ცენტრი, რომელიც ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში განთავსდა. ეს იქნება რეგიონში ერთადერთი და უნიკალური ცენტრი, სადაც კურნალობის პარალელურად წარიმართება მაღალი რანგის სამეცნიერო კვლევითი პროექტები და სამეცნიერო მუშაობა, რაც ხელს შეუწყობს ქუთაისში მეცნიერებისა და სამედიცინო ტურიზმის განვითარებას. ქალაქის ინფრასტრუქტურის რეაბილიტაცია და მოდერნიზაცია უმნიშვნელოვანესი ფაქტორია ქუთაისის გრძელვადიანი და ფუნდამენტური განვითარებისათვის. და მინდა გითხრათ, რომ სულ მალე გვექნება ქუთაისის გენერალური განვითარების გეგმა. მიმდინარეობს მუშაობა ქუთაისში თანამედროვე ლოჯისტიკური ცენტრების განვითარებისათვის, რაც ხელს შეუწყობს ლოჯისტიკური სერვისების ერთსივრცეში თავმოყრას. ქართული ოცნების გუნდი განვითარების სწორგზაზია. ასია სწორგზაზია და აქვს მომავლის ხედვა.
unari rom საკუთარ მოქალაქეებზე, საკუთარ ქვეყანაზე იზრუნოს და ეტაპობრივად ყველა გამოწვევას შორის COVID-19-ად წარმატებით გაუმკლავდეს. Თქვენი მხარდაჭერა შედეგად უკვე საქართველოს პარლამენტიდან ვიზურლებ თქვენზე და ჩემს უსაყვარლეს ქუთაისზე. Დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ სწორ არჩევანს გააკეთებთ. Ერთად ქუთაისის წარმატებისათვის, ერთად საქართველოს წარმატებისათვის. Მადლობა ზაზა. Ახლა მინდა წარმოგიდგინოთ ადამიანი, რომელიც იქნება ქუთაისის, ქუთაისლების ინტერესების გამტარებელი ქალაქ ქუთაისში. Თქვენ იცით, რომ ასევე ჩატარდება 31 ოქტომბერს მერის არჩევნები ქუთაისში და ჩვენ წარმოდგენილი გვყავს იოსებ ხახალეიშვილის კანდიდატურა. Თქვენ ძალიან კარგად იცნობთ ამ პიროვნებას. Მე მინდა სოსოს წარმატებები უსურვო და როგორც დედაქალაქის მერმა მივცე რამოდენიმე რჩევა, რომელიც მას გამოადგება ყოველდღიურობაში. Პირველი, რაც ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანია, აუცილებელია, უსმინო საკუთარ თანაქალაქელებს. Მე მესმის, რომ ყველა პრობლემის მოგვარება შეუძლებელი იქნება უცებ, მაგრამ ყოველდღიური კომუნიკაციით, ყოველდღიური შეხვედრებით და საუბრით ადგილობრივ მოსახლეობასთან მერწმუნეთ, რომ შესაძლებელია ადამიანებს აუხსნათ. Თუ რისი გაკეთება შეგვიძლია დღეს, რისი გაკეთება შეგვიძლია ხვალ, რა არის პრობლემა და რის გაკეთებას ვერ ვახერხებთ დღეს. Ამ კომუნიკაციით, ამ ურთიერთობით მერწმუნე, რომ ძალიან, როგორ გითხრათ, აი ძალიან კარგად გაგიადვილდება ყოველდღიური მუშაობა. Და დარწმუნებული ვარ, ამას შეძლებ შენი გუნდით, იმ ადამიანებით, ვინც მზად არის ყოველდღიურად ემსახუროს ქუთაისს, ემსახუროს ქუთაისლებს. Იყო მერი, ეს არ არის რაღაცა პრივილეგია, ეს არის მსახურება. Ჩვენ უნდა ვემსახუროთ ჩვენს ხალხს, გვაქვს ძალიან დიდი პასუხისმგებლობა და მე დარწმუნებული ვარ, ყველა თითოეული ჩვენთაგან უგრძნობთ ამ უდიდეს პასუხისმგებლობას. Მე მინდა წარმატებები გისურვო და დარწმუნებული ვარ ამ ადამიანების რიგითი ქართული ოცნების ჯარისკაცების მხარდაჭერით და თანადგომით ჩვენ ყველა აუცილებლად გავიმარჯვებთ. წარმატებებს გისურვებთ. არ დაგიმალათ ვღელავ. მოგესალმებით ჩემო ძვირფასო ქუთაისლებო, ბატონო პრემიერ-მინისტრო, ყველა მაღალყოფილსაბაბ. Მივესალმები ჩვენი პოლიტიკური გუნდის წევრებს და რა თქმა უნდა, მივესალმები თითოეულ ქალბატონს და ბატონს, რომელიც აქ ბრძანდება. ჩემთვის, ადამიანისთვის, ვისიც ცხოვრება ამ განსაკუთრებულ ქალაქთან არის გადაჭაჭვული, დიდი პატივია ვიყო დღეს ქართული ოცნების გუნდის დობით აღჭურვილი ქუთაისის მერობის კანდიდატი. როცა ვდგევარ ამ ეზოში, ბაგრატის ტაძრის წინ, რომლის ვრევლი მე თავად და ჩემი ოჯახი გახლავართ, იმ საკრალურ თუ სიმბოლურ ადგილას, რომელიც უმნიშვნელოვანესია ქუთაისი სათვის, გურწფელად შემიძლია გითხრათ, რომ ყველაფერს გავაკეთებ ამ ქალაქისთვის და ამ ქალაქელებისთვის, თქვენთან ერთად, მხოლოდ თქვენი დახმარებით და თქვენი გვერდზე დგომით. ქუთაისი ხომ განსაკუთრებული ქალაქია. ქუთაისი ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ერის ლაზათია. ასე მღერიან იმ სიმღერაში, რომელიც ყველას ძალიან კარგად გვიყვარს. ამიტომაც ამ ქალაქს სხვანაირი სიყვარული, სხვანაირი დაფასება და სხვანაირი მოვლა ჭირდება. ეს არის ქართული პოეზიის, სახვითი ხელოვნების, თეატრის, მუსიკის ნამდვილი მექა, ქართული კინემატოგრაფიის აკვანი და ადგილი, საიდანაც მრავალი ტიტულოვანი სპორტსმენი გაიცნო ჩვენმა ქვეყანამ. აქ ამიწაზე ჯერ კიდევ მე-11 საუკუნის ბიჭნაზე შეიქმნა პირველი საგანმანათლებლო კედა, გელათის აკადემია, სხვა ათინას წოდებული. პირველი კლასიკური გიმნაზიაც ქუთაისში დაარსდა, დღევანდელი პირველი საჯარო სკოლა, რომელიც ყოზდამთავრებული მეც გახლავა, თუმცა ისინი, ვინც იმ სტელაზეა ჩამოთვლილი, იყვნენ ხალხი, ვინაც შექმნეს ჩვენი თანამედროვე კულტურა, განათლება და ისტორია. ამიტომაც, როცა გვაქვს საუკუნეებით შექმნილი კულტურის საგანმანათლებლო სტატუსი, მიმაჩნია, რომ მისი გაძლიერება არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი. Და ჩვენ პოლიტიკურ გუნდს, და რაც მთავარია,
ჩვენი პარტიის დამფუძნებელს, ბატონ ბიძინა ივანიშვილს. ქუთაისთან დაკავშირებით შორს მიმავლები გეგმები გაგვაჩნია. ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის მილიარდიანი პროექტი, რომელიც გახლავთ მართლაც უმნიშვნელოვანესი ჩვენს რეგიონში, როგორც ინფრასტრუქტურული, ასევე საგანმანათლებლო კუთხით, სულ მალე გახდება მეცნიერებისა და ტექნოლოგიების საერთაშორისო ცენტრი. Da titeuli ქუთაისელისთვის, დაბა დამერწმუნებით, რომ საამაყვარო ჩვენმა ქალაქმა ღირსეული ადგილი დაიკავა თანამედროვე განათლების საერთაშორისო რუქაზე. 2021 წელი იქნება განსაკუთრებული წელი კულტურისა და კულტურული ღონისძიებისათვის. ჩემი დიდი თანადგომა ექნება კულტურის სფეროს თითოეულ წარმომადგენელს და დაწესებულებას, ვინაიდან ჩვენ ქუთაისის ტრადიციებით, კულტურით, ცნობილი ისტორიული ტოლერანტობით ახალი გზა უნდა გავჭრათ ევროპაში. Ეს ის სფეროა, რომელსაც ერთ-ერთი მოწინავე ადგილი უჭირავს ჩემ სამოქმედო გეგმაში და მე ჩემ გუნდთან ერთად სულ მალე შევუდგები ამის განხორციელებას. Ახლა მეც დავეთანხმები ბატონ ზაზას და ვიტყვი, რომ 2021 წელი განსაკუთრებულია ჩვენი ქალაქისთვის, იმიტომ რომ ქუთაისი და საქართველო პირველად უმასპინძლებს ევროპის საბჭოს კულტურული მარშრუტების ფორუმს და ეს ნამდვილად მისასალმებელია და სიამაყით ვიტყვი, რომ ამ გადაწყვეტილებაში ჩემი წვლილიც არის. Სწორედ ასეთი საერთაშორისო ფორუმების მეშვეობით შეგვიძლია ჩვენი ქალაქი გავხადოთ შესაძლებლობების ქალაქად. Da ეს ყოველ შესაძლებელია ეკონომიკურად ძლიერი და ინფრასტრუქტურულად გამართული ქალაქისათვის. Და ამის მიღწევა შესაძლებელია განვითარებული ტურიზმით, ჩვენი ულამაზესი ახალი აეროპორტით და იმ საავტომობილო ქარხნით, ელექტრომობილების წარმოებას, რომელსაც მოკლე ხანში დაიწყებს. Ასე რომ დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ქალაქზე ზრუნვა, მიუხედავად იმისა, თუ პოლიტიკური კუთვნილებისა თუ ჩვენი სამხედველობისა, თითეული ჩვენგანის ვალია. ქუთაისის ზრუნვა უნდა ვეძებოთ არა ქუთაისის ზრუნვისთვის უნდა ვეძებოთ არა განსხვავებული, არამედ ერთმანეთისთვის მისაღები და საერთო ინტერესები, ერთმანეთისთვის შეხების წერტილები, რაც ჩვენი ქალაქის, ჩვენი კუთხის უკეთესი მომავლის უზრუნველსაყოფათა აუცილებელი. ძლიერი ქუთაისი, ძლიერი იმერეთია, ძლიერი იმერეთი, ძლიერი რეგიონები, ეს ხომ ძლიერი საქართველოა. მინდა ესეთი ქალაქი გადავაბაროთ ჩვენ შვილებს, რომელიც ტრადიციულად იქნება ქვეყნის სახელმწიფოებრიობის საფუძველი, განათლებისა და კულტურის ცენტრი, ქართული ურთიერთობების ეტალონი, ხალასი იუმორის აკვანი, იქ სადაც ახალი გაბრიაძეები, ფალიაშვილები, ბალანჩივაძეები და ანჯაფარიძეები დაიბადებიან. და რა თქმა უნდა, არ გვავიწყდება, რომ ჯერ კიდევ ბევრი გამოწვევა გვაქვს. ბევრ ადამიანს უნდა დაუდგეთ გვერდში, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ჩემი პოლიტიკური გუნდის და ჩემი ქუთაისლების მხარდაჭერით, თქვენი მხარდაჭერით, აუცილებლად გავიმარჯვებთ და შეუდგებით ჩვენი ქალაქის აღმშენებლობას. Ერთად საქართველოს წარმატებისთვის, თითეული ქუთაისის წარმატებისთვის, ღმერთმა დალოცოს საქართველო. ეს გახლდათ იოსებ ხახალეიშვილი, ქართული ოცნების მერობის კანდიდატი ქუთაისში. მართლმა გუნდმა სწორედ ახლა წარადგინა ისიც და მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ზაზა ლომინაძე.